Anna Citlidzem Shechtsia, Kalbatoni Miranda, Meskis Otakshi, Rogortavad Anna Tavis Socialur Gverze Akveqnebs, Ambobs Rom Shemovedi Miranda Meskis Otakshi, Vibareb Qvela Okms. Problemuri Ubnebis Okmebi, Sadats Okms Ar Gvadzlebden, Uko Chavibare. Madloba Gverze. Ak Vijdevi, Sanam Qvela Okmi Ar Mekneba da Ar Aitvirteba. Brzolas Qvelatvis Aks Azri. Yakhla, Salomes. Eseni Arin Sertashvilis Nagurebi. Problemi Shedian, Mogviqveba Albat Khteba. Წარმოიდგენია რა დონეზე გაოცებულები არიან ეს ადამიანები, რომლებმაც ვერ გაიგეს რა ხდება. ახლა 4-ზე მეტიო, მაგრამ 20-ზე ცოტა მეტიო. და ნახევარიც არა, მაგრამ იგივე რომ თარგმანში დაიკარგა ვიღაცა ალბათ. სალომე, რა ხდება შენთან? Salome Chadunali, რომელიც უკვე თითქმის 2 საათია იქ არის საოლქო საარჩევნო კომისიის დერეფანში, ქალბატონ მირანდა მესხის ოთახის წინ. გვეტყვის ბოლოს რა მოხდა და რა სიტუაცია. Тиях, ამ წუთებში მირანდა მესხის კაბინეტში იმყოფება ანა წითლიძე, ასევე აქ შედია საერთაშორისო დამკვირვებლები, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ გარე პერიმეტრიდან უკვე ბოლო ერთი საათი აკვირდებიან აქ მიმდინარე პროცესებს. რა შეეხება ანა წითლიძეს, ის დაახლოებით 15 წუთის წინ შევიდა ოთახში, მირანდა მესხის ოთახში მოახერხა მან შესვლა. ოქმები. Тиях, მე მეკითხებით, მგონი კითხვას მისაუბრეთ, როგორც არა, სალომე, შენ პირდაპირ ეთერში ვარ, უბრალოდ აგვიღწერე, მოგვიყევი, რა ხდება შენთან, არაფერი სხვა. Тиях, მოკლედ, გრძელდება ოქმების მოტანის პროცესი. რაი, ოჰო. ოქმიდან იყო შეფერხებული დაახლოებით 9 საათის განმავლობაში, რიგი იდგა კართან. ახლა კი დაიწყო, შეიძლება ითქვას, გაიხსნა პროცედურა სიების შეტანისა. როგორც მე ვთქვი, ცნობილი აქ ასევე იყო წარმომადგენელი ზუგდიდის პოლიციიდან და ჯერჯერობით დაუდასტურებელი ინფორმაციით გამოკითხეს მირანდა მესხი, თუმცა პოლიციელი თავად აცხადებს, რომ მოქმედებენ კანონის შესაბამისად და ატარებენ ყველა სამართლებრივ ღონისძიებას და სწავლობენ საკითხს, რატომ მოვიდა პოლიცია აქ. ანა წითლიძემ ხუთუბანთან დაკავშირებით მიაწოდა ინფორმაცია პოლიციას და უთხრა, რომ ხელი არ ეწერებოდა პოლიტიკურ ოქმებს იქამდე, სანამ მირანდა მესხი დასტური არ მიუვიდოდა უბნის თავმჯდომარეებს. ეს კი აჩენდა მანიპულაციის საფრთხეს უბნებზე და გაყალბების საფრთხესაც. ასევე ანა წითლიძემ მიანიშნა მირანდა მესხის პოლიტიკურ მიკერძოებულობის საკითხთან დაკავშირებითაც. მირანდა მესხი ბრალდებებს უარყოფს და კარის მიღმა ელაპარაკება ჟურნალისტებს უცოტახნის წინაც გამოვიდა და გვითხრა, რომ აუცილებლად შეადგენს ოქმს, ოფიციალურ ოქმს, რომლითაც ჩვენ გაგვაძევებენ საოლქო კომისიის შიდა ტერიტორიიდან. ეს არის ბოლო ინფორმაცია ჟურნალისტებთან კომუნიკაციის მირანდა მესხის მხრიდან და ჩვენ ველოდებით ნამდვილად გამოსცემს თუ არა ის ოფიციალურ, ასე ვთქვათ, დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც შემდგომ უკვე დაცვა მირანდა მესხის, რომელიც ახლა კართან არის გამაგრებული, დაატოვებინებს ჟურნალისტებს ტერიტორიას. ასევე ჩემთვის არის ცნობილი, რომ ორი უბანი დაემატა იმ სია, სადაც შეფერხებული არის, ასე ვთქვათ, ჯამური საბოლოო ოქმების შედგენა. ეს არის 99 და 55 უბნები. 73 უბანში უკვე ხელი მოაწერეს მას შემდგომ, რაც დაიწყო აქ საუბარი მასთან დაკავშირებით, რომ პროცესი იყო შეფერხებული ხმების დათვლის. აი, თქვენ ხედავთ როგორ მიმდინარეობს პროცესი. აქ მოდიან უბნის თავმჯდომარეები, კონკრეტული უბნები და ზუგდიდის ოლქში და შემდგომ შედიან უკვე მირანდა მესხთან, რომელიც აი როგორც ახლა კაცში ხედავთ წესით იმყოფება მის კაბინეტში. რა საკეთებს იქ ამ წუთებში ანა წითლიძე, ჩვენთვის უცნობია, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ 2 საათის განმავლობაში ის ცდილობდა მირანდა მესხთან კომუნიკაციას და კითხვებზე პასუხის მიღებას. ჩვენ რა თქმა უნდა ველოდებით, როდის დატოვებს ის კაბინეტს და რას გვეტყვის ჩვენ. ასევე მიმდებარე ოთახებში იმყოფებია საბატონო პოლიციის წარმომადგენლების და აგრძელებენ ადგილზე მუშაობას, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. სალომე, ხომ არ არის შენთვის ცნობილი, რომელი სადამკვირვებლო მისიის წარმომადგენლები იმყოფებიან ახლა ადგილზე? შემთხვევით ხომ არ არის შენთვის ეს ცნობილი და მას შემდგომ მოვიდნენ ისინი, როგორც ხვდები, რაც მედიამ გადასცა ეს ამბავი პირდაპირ ეთერში და რომ არ მოსულიყო მან და ანა წითლიძე, ვერც გავიგებდით ალბათ მაგალითად, რატომ გვიანდება ზუგდიდიდან ეს კონკრეტული ოლქები, რატომ არ გვაქვს, ხომ? Тиях, амас ვერ გავიგებდით, რომ არა ანა წითლიძე, თუმცა საერთაშორისო დამკვირვებთან დაკავშირებით ზუსტი ინფორმაცია არ მაქვს. ისინი არიან ევროკავშირის დამკვირვებლები, სკოტი, ეს არის აბრევიატურა მათი. ისინი დღეს დილითაც იმყოფებოდნენ პირველ საარჩევნო უბანზე ზუგდიდში და შესაძლოა სწორედ ახლა აქ პროცედურული საკითხების გამო იყვნენ მოსულები. როცა დატოვებენ ისინი თავმჯდომარის კაბინეტს, მიაუსებად დაუსვა მათ კითხვას, თუ რატომ იმყოფებენ და ზოგადად როგორ აფასებენ ზუგდიდში მიმდინარე საარჩევნო პროცესს, რომელიც საკმაოდ
ხმაურიანი და დაძაბული არის შეიძლება ითქვას და აქვე საინტერესო დეტალი უბრალოდ დაგემშვიდობებით რა თქმა უნდა